მოგესალმებით პატივცემულო მეგობრებო, ჩვენი მერვე შეხვედრა. და დღეს ასე ვთქვათ, ერთ საკმაოდ საინტერესო ფაქტზე მოგვიწევს საუბარი და იმ დეტალებზე გავამახვილებთ ყურადღებას, რაც დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ამ ფაქტთან დაკავშირებით არ იცით. ეს გახლავთ დავით მესამე კუროპალატის მოღვაწეობა, მისი ასე ვთქვათ პიროვნების წარმოჩენის მცდელობა, რადგანაც როდესაც ჩვენ საუბრობთ გაერთიანებულ საქართველოზე და საქართველოს გაერთიანებაზე, როგორც ასეთზე, როგორც ფაქტზე, წარმოუდგენელია ამ მოვლენაზე ვისაუბროთ თუ დავით მესამე კუროპალატის ასე ვთქვათ მოღვაწეობის ძალიან მნიშვნელოვან ეტაპებზე არ გავამახვილებთ ყურადღებას. და რა თქმა უნდა, მისი მმართველობის პერიოდში ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა, რაც საქართველოს ისტორიაში ხდება და გეტყვით, რატომ იყო ეს მნიშვნელოვანი და კარგად დაუკვირდით ხმარობს სიტყვა მნიშვნელოვანს და არა ვთქვათ სასარგებლოს ქართული მხარისთვის ყოველ შემთხვევაში, ეს გახლავთ დავითის რაზმის გამარჯვება ბარდას კლიაროსის აჯანყების, უпростоრად დავითის რაზმის მიერ ბარდას კლიაროსის დამარცხების ფაქტი. და აი ამაზე ასე ვთქვათ შევეცდები ისეთი და ის ინფორმაცია მოგაწოდოთ, რაც დარწმუნებული ვარ, რომ თქვენთვის უცნობია და ისეთი კუთხით გავაშუქოთ ეს მოვლენა, რაზეც შესაძლოა აქამდე თავად თქვენ არ დაფიქრებულ ხართ, რადგან მოგეხსენებათ აკაკი წერეთლის გავლენით, თორნიკე ერისთავის გავლენით, ცოტა სხვანაირად გვასწავლიდნენ ხოლმე აი ამ ფაქტთან დაკავშირებულ, ასე ვთქვათ, სხვადასხვა დეტალს სხვანაირად გვაწოდებდნენ. ყოველ შემთხვევაში მე როცა სკოლაში ვსწავლობდი, ამ ფაქტის მიმოხილვა სრულიად სხვანაირი იყო და შემდეგ, როდესაც ამ ფაქტის ისტორიული ანალიზი მომიხდა თავად მე თვითონ, რა თქმა უნდა, ჩემი დამოკიდებულება ბევრი საკითხის მიმართ შეიცვალა და იმისგან რადიკალურად განსხვავებული აღმოჩნდა იმ ემოციისგან, რაც მახსოვს, რომ სკოლის პერიოდში მქონდა. დავით მესამე კუროპალატი, ჩვენ დავიწყეთ წინა ლექციაზე მასზე საუბარი. ის გახლავთ ტაოს ამ პერიოდში გაყოფილი ერთ-ერთი შტოს გამგრძელებელი და ერთ-ერთი რეგიონის მმართველი, რომელსაც იმიერტაო ან სამხრეთ ტაო ჰქვია. მეფობს დაახლოებით ზუსტად არ არის დადგენილი, როგორც წინა ლექციაზე აღვნიშნეთ, 966 წლიდან 1001 წლამდე და არის საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ძალიან წარმატებული მხედართმთავარი. ანუ მთელი თავისი მოღვაწეობის განმავლობაში ის ებრძვის არაბებს და რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, ებრძვის საკმაოდ წარმატებულად და ყოველ შემთხვევაში მისი, ასე ვთქვათ, მარცხი წყაროებიდან არ აჩანს. ჩვენ რაც ვიცით, რაც ცნობებით და ინფორმაციაც მოგვეპოვება მის მიერ გამართული და წარმოებული ბრძოლების შესახებ, დავით კუროპალატი აი ამ ბრძოლებში არ დამარცხებულა, რაც ჩვენთვის არის ცნობილი. ახლა ჯერ აუცილებლად აღვნიშნოთ ისიც, ამას კიდევ მიმოვიხილავთ შემდეგ ლექციაზე უკვე საკუთრივ საქართველოს გაერთიანებაზე ვისაუბრებთ და რა თქმა უნდა ამაზე კიდევ გავამახვილებთ ყურადღებას. აღვნიშნოთ ის, რომ ის არის უშვილო, მას არ ყავს მემკვიდრე და თავისთავად ეს ფაქტიც რაოდენობის მცნაურებსაც რა უნდა მოგვეჩვენოს საქართველოს გაერთიანების პროცესზე საკმაოდ პოზიტიურად იმოქმედებს.
როგორც აღნიშნე, არის ძალიან დიდი მასშტაბების და დიდი გაქანების მხედართი მთავარი. ამ პერიოდში ის მთელი რეგიონის, ასე ვთქვათ, ლიდერია და თუ შეიძლება ასე ითქვას, ქართულ სამეფო სამთავროების და სომხურ სამეფო სამთავროებს შორის დაწინაურებული პოზიცია უჭირავს და თუ შეიძლება ასე ითქვას, ის არის ანტიარაბული მოძრაობის, აი მთელ სამხრეთ კავკასიის რეგიონში ანტიარაბული მოძრაობის სულის ჩამდგმელი და ასე ვთქვათ, თუ შეიძლება ითქვას, განმახორციელებელი და წარმატებით დამაგვირგვინებელი ყველა იმ ბრძოლისა, რაც არაბების წინააღმდეგ დაფიქსირდა რეგიონში მე-10 საუკუნის მეორე ნახევარში. ჩვენ მისი გამოსახულება მოპოვება ის, ასე ვთქვათ, აღმშენებლობით, ფართო აღმშენებლობით მოღვაწეობასაც ეწევა, ეს გახლავთ სტელა ოშკის ტაძრიდან, აი ეს არის დავით კუროპალატი, როგორც ხედავთ. საკმაოდ მხცოვანად გამოიყურება აქ და ზემოდან არის ღვთისმშობელი, აი ამას ჩამოვწერო, ეს დაინახოთ, ანუ აი ესე ღვთისმშობლის, ასე ვთქვათ, თუ შეიძლება ითქვას, საფარველის ფარველობის ქვეშ არის ის აი ამ სტელაზე გამოსახული და აი ეს ქვედა ნაწილი გახლავთ აი ამ სტელის, აი ეს არის დავით კუროპალატი. აქვე აღნიშნავ, მე რომ არ დამავიწყდეს, ის გამოირჩევა აღმშენებლობითი საქმიანობითაც და ოშკის ტაძრის გარდა მას ხახულში აქვს ტაძარი აშენებული და ასევე პარხის აშენებაც მას მიეწერება. არის წყაროებში სხვადასხვა ტიტულით მოხსენიებული, მათ შორის აღსანიშნავია ტაოს მეფე, მაგისტროსი, კუროპალატი, აღმოსავლეთის დიდი კუროპალატი, მეფეთა მეფე, ერისთავი და ქართველთა მეფე. ახლა როგორც თქვენ თვითონ მიხვდით, დარწმუნებული ვარ, ეს ქართული ტიტულების, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ვარიაციებია და იმ დროს არსებული ყველა ქართული ტიტულის მფლობელია პრინციპში და ასევე ის გახლავთ ორი ბიზანტიური ტიტულის მფლობელი, როგორიცაა მაგისტროსი და კუროპალატი. აქვე აღნიშნავ, რომ მაგისტროსი კუროპალატზე ქვემოთ მდგომი ტიტული, ანუ საკარისკაცო იერარქიაში ჯერ უწინარესი ადგილი აქვს კუროპალატს და ზუსტად კუროპალატის შემდგომ დგას უკვე მაგისტროსი. და ასევე აქვე აღნიშნოთ ისიც და ამაზე მე კიდევ მოგახსენებთ ჩვენი ლექციის მსვლელობაში, რომ ის ერთადერთი ქართველი ჰეგემონია, რომელიც აღმოსავლეთის დიდ კუროპალატადაც იხსენიება და სავარაუდოდ, ასე ვთქვათ, ამის შესახებაც მოგახსენებთ. ახლა რაც შეეხება თვითონ დავითის მონაწილეობას ბარდა სკლიაროსის წინააღმდეგ გამართულ ბრძოლაში. თავისთავად ფაქტი საინტერესოა იმ თვალსაზრისითაც, რომ ქართული მხარე და ასე ვთქვათ საქართველოს მეფე მონაწილეობას იღებს თავისი უშუალო მეზობლის, რომელიც იმავდროულად არის ზესახელმწიფოც, თავისი უშუალო მეზობლის შიდა არეულობაში, ანუ შიდა დაპირისპირებაში. არა მარტო მონაწილეობას იღებს აი ამ შიდა დაპირისპირების დროს, ის ერთ-ერთი დაპირისპირებული მხარის პოზიციას იჭერს და მას აქტიურად სამხედრო ცოცხალი ძალითაც ეხმარება. ეხლა ეს თქვენ თვითონ რომ გაიაზროთ, როგორი მნიშვნელოვანი ფაქტი რა თვალსაზრისით იცით, როგორც წესი, ხა მანამდე ასეთი რამე არ მომხდარა და მის შემდეგაც ძნელი წარმოსადგენი იყო. აი, ეხლა თქვენ თვითონ რომ წარმოიდგინოთ, რუსეთში რომ ატყდეს დაახლოებით დღეს შიდა ძალიან დიდი დაპირისპირება, ანუ ოფიციალურ ხელისუფლებას რომ აუჯანყდეს რაღაცა
ჯგუფი, რომელსაც ჯარიც მიემხრობა, ანუ სამოქალაქო ომი რომ ატყდეს, აი ამ დაპირისპირების დროს, აი ამ სამოქალაქო ომის დროს ოფიციალურ ხელისუფლებასთან დაპირისპირებულმა ძალამ სერიოზულ წარმატებებს რომ მიაღწიოს, რომ გაგრძელდეს 2 წელი და ის რომ მიუახლოვდეს დაახლოებით კრემლს და აი თითქმის ოფიციალური რუსეთის ხელისუფლების ჩამოვარდნას და ძალისმიერი მეთოდებით დამხობას, რომ თითქმის არაფერი უკლია. და აი ამ დროს, ასე ვთქვათ, ქართული მხარე ცოცხალი ჯარით, ახლა თქვენ თვითონ წარმოიდგინეთ, რომ ჩაერიოს ამ კონფლიქტში, დაიჭიროს, ასე ვთქვათ, ოფიციალური რუსეთის მხარე და ის გადაარჩინოს ძალიან სერიოზულ და ძალიან რეალურ დამხობას. აი დაახლოებით, აი ზუსტად ესეთი ფაქტი მოხდა მე-10 საუკუნის ბოლოს და დაახლოებით აი ზუსტად ესე განვითარდა მოვლენები, იმიტომ რომ მაშინ ვთქვათ ბიზანტიამ თვად ისე მტყუბრად განწყობილი არ არის, როგორც დღეს ჩვენი მეზობელი სახელმწიფოა და ტერიტორიები ასე ოკუპირებული არ ქონდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მასთან მძაფრი დაპირისპირება თანდათან მწიფდებოდა და მანამდეც არაერთი კრიზისი და არაერთი დაძაბულობა შეინიშნებოდა ქართულ ბიზანტიურ პოლიტიკურ ურთიერთობებში. ეხლა თვითონ საკუთრივ ბიზანტიაში როგორ განვითარდა მოვლენები. 961 წელს გარდაიცვალა ბიზანტიის იმპერატორი რომანოს მეორე. ეხლა ამას იმიტომ ვიწყებ ასე შორიდან, რომ ამას აქვს თავისი ახსნა, რომ თქვენთვის უფრო ადვილი გასაგები იყოს. მას დარჩა 2 მცირეწლოვანი ვაჟი. ქალი წყავდა, მაგრამ როგორც მოგეხსენებათ, შუა საუკუნეებში ავტორები ქალებს მაინც არ წყავობენ და თუნდაც იმპერატორი და თუნდაც მეფეების, ასე ვთქვათ, ქალიშვილებზე არანაირ ცნობას არ გვაძლევენ, არ გვაწვდიან უბრალოდ. დარჩა მას 2 მცირეწლოვანი ვაჟი, ბასილი და კონსტანტინე. და ასევე ქვრივი თეოფანო. ძალიან მომხიბვლელი, არნახული გარეგნობის მქონე ქალბატონი, რომელიც მოგეხსენებათ დაქვრივების შემდეგ გულზე ხელდაკრეფილი არ დაჯდებოდა. ადვილად შეგიძლიათ წარმოიდგინოთ. ხელისუფლებაც როგორც ჩანს საკმაოდ უყვარდა და ბუნებრივია მიხვდა თუ არა რომ მისთვის ასე ვთქვათ მისი ქვრივობა ხელისუფლების გადაცემის ერთგვარი საშუალება იქნებოდა, პრინციპში უკან არაფერზე არ დაუხევია. ამიტომ რადგან ესეთი სიტუაცია შეიქმნა და ბიზანტიაში მე-11 საუკუნემდე არ აგვაქვს ფეოდალური სახელმწიფოებისათვის დამახასიათებელი სისტემა ხელისუფლების გადაცემის მამიდან უფროს შვილზე და ამ შემთხვევაშიც ძალიან უცრომ ზომებოდა მაინც ვერ გადაეცემოდა, იმიტომ რომ ძალიან პატარები არიან ამ დროს ბასილი და კონსტანტინე. ამიტომ იმას ვიზეც იქორწინებს თეოფანო, ის ავტომატურად გახდება ბიზანტიის იმპერატორი. ბუნებრივია ამ დროს ასე ვთქვათ დაირაზმა სხვადასხვა დაჯგუფებები სამეფო კარზე და თეოფანე დაიყოლიეს, რომ ის ცოლად გაყოლოდა ნიკიფორე ფოკას, რომელიც არის შუა აზიის სამხედრო არისტოკრატიის წარმომადგენელი. ნიკიფორე ფოკა არაჩვეულებრივად ნიჭიერი სამხედრო მოღვაწეა. და ამგვარად ის გახდა ბიზანტიის იმპერატორი 961-969 წლებში. ნიკიფორე ფოკამ სხვადასხვა რეფორმა განახორციელა სამხედრო თვალსაზრისითაც და სხვათა შორის სამონასტრო ცხოვრებაშიც მნიშვნელოვანი ცვლილებები შეიტანა რეფორმატორული თვალსაზრისით. მიუხედავად იმისა, რომ ის ძალიან მორწმუნე იყო, მას ასკეტ იმპერატორსაც ეძახდნენ, რაღაც არნახულად ასკეტურად ცხოვრობდა, როგორც წყაროებიდან ამბობენ, მიუხედავად იმისა, რომ
ძალიან მომხიბვლელი და ძალიან ლამაზი ცოლი ყავდა თეოფანოს გულისხმობ თითქმის მეუღლესთან არ ჰქონია სექსუალური კავშირი, იმიტომ რომ იძინებდა ცალკე ოთახში საწოლზე არ წვებოდა და წვებოდა იატაკზე, ძალიან ასკეტურად მცხოვრები ადამიანი იყო. ამის მიუხედავად სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე მან მთელი რიგი სამონასტრო რეფორმები გაატარა, რომლითაც მაინც და მაინც საეკლესიო წრეების გული ვერ მოიგო და ამავე დროს მის მიერ გატარებულმა სამხედრო რეფორმებმაც ასე ვთქვათ მთელი რიგი წრეების, სამხედრო წრეების და პოლიტიკური ელიტის უკმაყოფილება გამოიწვია. ამიტომ ცხადი გახდა, რომ ნიკიფორ ფოკა რაღაცნაირად ბიზანტიის სამეფო მმართველობიდან უნდა ჩამოიშორებინათ და აი ამისთვის ისევ თეოფანო გამოიყენეს. 969 წელს ხდება ვერაგული მკვლელობა და ტახტზე ადის, ანუ თეოფანო ხელახლა თხოვდება და ტახტზე ადის იოანე ციმისკი 969 წელს და 976 წლამდე მეფობს ის. ისიც მცირეაზიული სამხედრო არისტოკრატიის წარმომადგენელია. იოანე ციმისკის მოღვაწეობაც, ასე ვთქვათ, მაინც და მაინც დიდ მოწონებას ვერ იმსახურებს. რა თქმა უნდა, ძველი იმპერატორის მომხრეები, ნიკიფორ ფოკას არ გეგონებთ, რომ ასე ვთქვათ, მარტო მოწინააღმდეგეები ყავდა, ბუნებრივია მას მომხრეებიც ყავდა. ისინი, ასე ვთქვათ, ძალიან კარგი თვალით და დიდი სიმპათიით, რა თქმა უნდა, როგორც მოსალოდნელი იოანე ციმისკის ვერ შეხედავდნენ, ამიტომ იოანე ციმისკის მოღვაწეობაც ასევე ტრაგიკულად დასრულდა, როგორც ნიკიფორ ფოკასი და 976 წელს ტახტი ისევ დარჩა, ასე ვთქვათ, პატრონის გარეშე. ეხლა თეოფანო უკვე სამჯერ არის გათხოვილი, საეკლესიო სამართლის მიხედვით ის მეოთხედ ძალიანაც რომ მოენდომებინა, ვეღარ გათხოვდებოდა და მას ჯვარს აღარავინ ამას დასწერდა. აქედან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ხელისუფლების ამ მეთოდით ჩაგდება, ანუ თეოფანეს გულის მოგებით და მასზე ქორწინებით, ეს უკვე გამორიცხული იყო. შესაბამისად, მაშინვე გამოჩნდა იოანე ციმისკის გარდაცვალებისთანავე გამოჩნდა უზურპატორი, ადამიანი, რომელსაც უნდოდა კიდევ რაღაცნაირი მეთოდით ტახტი ჩაეგდო ხელში. ეს მეთოდი, როგორც აღნიშნე, ქორწინება ვეღარ იქნებოდა, იმიტომ რომ თეოფანოს ჯვარს აღარავინ დასწერდა და ამიტომ აი ამ მორიგმა უზურპატორმა, რომლის სახელიც არის ბარდა სკლიაროსი გახლავთ მისი გვარი, ისიც მცირეაზიული სამხედრო არისტოკრატიის წარმომადგენელია, სხვა მეთოდი აირჩია და ეს მეთოდი სხვა რა იქნებოდა, ხელისუფლების ასე ვთქვათ ხელში ჩაგდების მიზნით აჯანყება. მინაიდან იოანე უბრალოდ ბარდა ფოკა, ანუ სამხედრო არისტოკრატია რას ნიშნავს? ხო, ბიზანტიაში ჯერ ერთი მცირე აზია, ეს დაახლოებით შუა თურქეთი არის ტერიტორია, რომელიც წარმოადგენს ბიზანტიის გულს. სტრატეგიულად არის ძალიან მნიშვნელოვანი ობიექტი, რეგიონი. ამ რეგიონზე, ასე ვთქვათ, გამარჯვების მოპოვება დიდწილად ნიშნავს ბიზანტიაში უპირატესობის მოპოვებას, ანუ მცირე აზიას თუ დაეუფლება ადამიანი პრინციპში კონსტანტინოპოლის დაპყრობამდე აღარაფერი უკრია. და გარდა ამისა, ვინაიდან ის არის სამხედრო არისტოკრატიის წარმომადგენელი, მას თვითონ ძალიან ნიჭიერი სამხედრო მოღვაწეა, გამოცდილი საკმაოდ, ისევე როგორც იოანე ციმისკი, ისევე როგორც ნიკიფორ ფოკა. და გარდა ამისა, მას აქვს ძალიან დიდი სამფლობელო მცირე აზიაში და მას ჰყავს ძალიან ბევრი მხარდამჭერი ბიზანტიის სამხედრო წრეებში. და ბუნებრივია ყველაფერ აი ამ პლიუს ბარდა ფოკა ფიქრობს, რომ გამოიყენებს ტახტის ხელში ჩასაგდებით. პრინციპში ბიზანტიაში უკვე მიჩვეულები არიან უზურპაციას, ხელისუფლების, ასე ვთქვათ, არც თუმცა სამართლიანი მეთოდებით ხელში ჩაგდებას. მართალია, ამ დროს ტახტის კანონიერი მემკვიდრეები, ბასილი და კონსტანტინე ძალიან პატარები აღარ არიან. ბასილი დაახლოებით 959 წელს არის დაბადებული და
ამ დროს დაახლოებით 17 წლის არის და პატარა ნამდვილად აღარ არის, მას შეუძლია ხელისუფლების ხელში აღება უკვე ყოველ შემთხვევაში ასაკობრივად მას ეს ბარიერი აღარ აქვს. კონსტანტინე მასე ცოტა დაბალი, უკვე ცოტა დაბალი კი არა, ცოტა უმცროსია, 2 წლით თუ 3 წლით დაახლოებით. ბასილს ნამდვილად შეუძლია ხელისუფლების სათავეები აიღოს ხელში, მაგრამ მას არ ჰყავს ხარდამჭერები, აქტიური ხარდამჭერები, ანუ ბარდა სკლიაროსი რაღაცნაირად უფრო ძლიერია მისი პოზიცია იმპერიაში, ვიდრე ბასილის, რომელიც არის სულ რაღაც 17 წლის, ძალიან გამოუცდელი და პრინციპში ძალიან ამიტომ, რადგანაც როგორც აღნიშნე, ბიზანტია მიჩვეულია ამ პერიოდში სამხედრო არისტოკრატიის წარმომადგენელთა მიერ ხელისუფლების ხელში ჩაგდებას, ძალიან ბუნებრივია, რომ ბარდა სკლიაროს გაუჩნდა იგივენაირი სურვილი. 976 წელს ის აუჯანყდა ცენტრალურ ხელისუფლებას. ძალიან წარმატებული იყო მისი პირველ ეტაპზე, ასე ვთქვათ, მსვლელობა, მისი ანტისახელმწიფო, ანუ ის სამხედრო ძალით იპყრობდა ტერიტორიებს და ნელ-ნელა მიიწევდა კონსტანტინოპოლისკენ და ამას უფეში მოახდინა 976 წელი, 2 წლის განმავლობაში შეძლო მან თითქმის ჯარის მთლიანად თავის მხარეზე გადმობირება და კონსტანტინოპოლს მოუახლოვდა. რაც იმას ნიშნავს, რომ კონსტანტინოპოლის წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, გამართავდა ბრძოლას და ძალიან დიდი შანსი ჰქონდა, რომ ეს ბრძოლა მოიგო და მაკედონელთა დინასტია, ანუ დავითი, ბასილი და კონსტანტინე ეგრეთ წოდებული მაკედონელთა დინასტიის წარმომადგენლები არიან, მაკედონელთა დინასტიის მმართველობა, რომელიც დაიწყო 867 წელს, აი 1 საუკუნის მერე, 1 საუკუნისა და 10 წლის მერე, ასე ვთქვათ, ძალისმიერად დაემხო და ახალი დინასტიისთვის ჩაეყარა საფუძველი. მას ჰქონდა რეალური შანსი ამის. მისი გამარჯვება იყო სავსებით რეალური. ამ დროს ბუნებრივია, რადგანაც ცოცხალი ჯარი იმპერატორებს, ამ შემთხვევაში საუბარი ბასილსა და კონსტანტინეს აღარ დარჩათ, ცოცხალი სამხედრო ჯარი, მათ დაიწყეს მოკავშირის ძებნა. ვინც დაეხმარებოდა, ანუ მათთვის იყო ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი, ვინ შეძლებდა მათთვის ცოცხალი სამხედრო ჯარით დახმარებას. ეხლა ბუნებრივია, ბალკანეთის ნახევარკუნძულზე ესეთი სიტუაცია იყო შექმნილი, რომ აქ წარმოუდგენელი იყო აი ესეთი დონის მოკავშირე მოეძებნათ და ბუნებრივია სასახლეში, ასე ვთქვათ, მიმდინარეობდა აქტიური თათბირი და აქტიური საუბარი იმის შესახებ, თუ ვინ შეიძლებოდა ყოფილიყო ასეთი მოკავშირე და სავსებით ლოგიკურად და ამაში გასაკვირი არაფერი არ არის, მათი არჩევანი შეჩერდა დავით კუროპალატზე, იმიერ ტაუს მფლობელზე, რომელიც ძალიან პოპულარული და ძალიან წარმატებული სამხედრო მოღვაწეა და არა მარტო სამხედრო პოლიტიკური მოღვაწეა ამ დროს რეგიონში. და ხდება სპეციალური მოლაპარაკება მასთან, რომ ის, ასე ვთქვათ, აი ამ ბიზანტიის შიდა კონფლიქტში ჩარევაზე დაითანხმო. მოგეხსენებათ, ეს მარტივი სიტუაცია, მარტივი პოლიტიკური სიტუაცია ნამდვილად არ არის. და ქართული მხარისთვის ეს არის ძალიან საკისკო. ანუ გინდა ერთის მხარე დაიჭიროს და გინდა მეორის და მით უმეტეს 10 ჯერ უფრო სარისკო იყო ოფიციალური ხელისუფლების მხარის დაჭერა, იმიტომ რომ მოვლენები მთლიანად მიანიშნებდა იმაზე მოვლენათა განვითარება, რომ ბარდა სკლიაროსი გაიმარჯვებდა და იმ შემთხვევაში, როდესაც პატარა სახელმწიფო წარმომადგენელი, ასე ვთქვათ, ასე აქტიურად ჩაერთვებოდა ამ შიდა კონფლიქტში, იმ შემთხვევაში, თუ ის მხარე დამარცხდებოდა, რომელსაც ის უჭერდა მხარს, მოგეხსენებათ, ქვეყნისთვის ეს იყო ძალიან დიდი რისკი. იმიტომ რომ გამარჯვებული მხარე შემდეგ აი იმ ძალას, რომელიც გარედან დაეხმარა მის მოწინააღმდეგეს, ამას არავითარ შემთხვევაში არ აპატიებდა. და თუ ის გამარჯვებული მხარე ვინმეზე შეეცდებოდა შურისძიებას, ეს იქნებოდა სწორედ ის მხარე, ვინც
გარედან გაბედა და მხარი დაუჭირა მის მოწინააღმდეგეს. ანუ ამით რისი თქმა მინდა, რომ აი ასეთ კონფლიქტში ჩარევა ქვეყნისთვის, ვინც არ უნდა იყოს ის და თუმეტეს პატარა ქვეყნისთვის, რომელსაც ჯერ კიდევ ამდენი პრობლემა აქვს საერთაშორისო ასპარეზზე, ასე ვთქვათ, არაბული საფრთხე ჯერ მიუხედავად იმისა, რომ წყალშემდგარია უკვე ისეთი ძლიერი აღარ არის, მაგრამ მთლიანად გადალახული ეს ჯერ კიდევ არ არის. აგერ საქართველოს ტერიტორიაზე შუაგულში არაბების მმართველობა და არაბული სახელმწიფოებრივი ერთეულია ჩამოყალიბებული, ანუ ასეთ დროს ასეთი სარისკო გადაწყვეტილება პატარა ქვეყნისთვის ძალიან საშიში და საფრთხილოა. და პრინციპში შეიძლება ითქვას, როგორც შემდეგ მოვლენების განვითარება მაჩვენა, ეს მაინც და დიდად ჭკვიანური გადაწყვეტილება არ იყო. მიუხედავად იმისა, რომ მადლობა ღმერთს იმ მხარემ, რომელ მხარესაც ამ ეტაპზე ქართულმა მხარემ დაუჭირა მხარი, რამდენიმე მხარე ვახსენებთ, რომ სხვანაირად ვერ ვიტყოდი ამ წინადადებას, აი ის მხარე ამ ეტაპზე გამარჯვებული აღმოჩნდა. ეს ჩვენთვის, ასე ვთქვათ, დიდი იღბალი იყო ნამდვილად. მაგრამ მაინც სწორი პოლიტიკურად გამართლებული და ჭკვიანური ეს გადაწყვეტილება არ ყოფილა. ანუ ის, რომ ქართულმა მხარემ გადაწყვიტა მართლაც და ჩარეულიყო ამ კონფლიქტში და სამხედრო ძალა გაეგზავნა 12,000 რჩეული ვაჟკაცი და უბრალოდ მართლებული გაგისკდებათ ამ 12,000 ქართულ ჯარისკაცს, როგორ აღწერს მიქაელ ფსევდოსი თავის ქრონოგრაფიაში, ანუ ესენი იყვნენ, ეს იყო რჩეული რაზმი ქართული ჯარის, მათ გარეგნობას აღწერს სასწაულად მიქაელ ფსევდოსი, უზარმაზარი მაღლები, თითქოს ერთი სიმაღლის ქართველი ვაჟკაცები, იმ დროს, როდესაც თვითონ საქართველოს მაინც და მაინც დაალხენილი საგარეო და საშინაო მდგომარეობა არ აქვს 12,000 აი ესეთი ვაჟკაცი გაუშვა უცხო ქვეყანაში, რომ მათ შიდა კონფლიქტი მოაგვარონ, მაგრამ ეს არ არის კიდევ მთავარი. მთავარი ის არის, რომ მოლაპარაკებების დროს რამდენიმე სერიოზული შეცდომა იქნა დაშვებული. და საკუთრივ რა? ამ ასე ვთქვათ, დახმარების სანაცვლოდ ბუნებრივია ქართული მხარე ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც ერთი სახელმწიფო მეორე სახელმწიფოს რაღაცა ფორმით ეხმარება და მით უმეტეს ცოცხალი სამხედრო ძალით, რაც არ უნდა პატარა იყოს ის სახელმწიფო და რაც არ უნდა მნიშვნელოვანი, ის სახელმწიფოს რაღაცა მოგება უნდა ჰქონდეს. ანუ ის მხარე, რომელიც იყენებს მის ცოცხალ სამხედრო ძალას, მას აუცილებლად უნდა შეპირდეს რაღაცას. ამ შემთხვევაში, როგორც წესი, ასე ვთქვათ, ყველაზე დიდი ჯილდო არის ხოლმე რაღაცა ტერიტორია, ხო? და მით უმეტეს შუა საუკუნეებში. ამ შემთხვევაშიც კონკრეტულ ტერიტორიაზე გაიმართა მოლაპარაკებები და ახლა მე თქვენ ამ ტერიტორიას გაჩვენებთ. ამ ამბების მთავარი წყარო გახლავთ გიორგი მთაწმინდელი. თავის თხზულებაში იოანეს და ექვთიმის ცხოვრებაში ამ ამბებს აღწერს. დეტალურად ვერ ვიტყვი, მაგრამ საკმაოდ ცვლად ქართლის ცხოვრებაში ამაზე არაფერი არ წერია. ერთადერთი ქართული წყარო, რომელიც ამ ამბებს ეხება, ეს გახლავთ, როგორც აღნიშნე, გიორგი მთაწმინდელის იოანეს და ექვთიმის ცხოვრება. გიორგი იმ ტერიტორიებზეც ქართული და ბიზანტიური მხარე შეთანხმდნენ, რომ ის გადაეცემოდა დავტურებალაც, ძალიან მოკლედ ახსენებს ზემონი ქვეყანანი. და ეს ნიშნავს რაღაც იმ ტერიტორიას, რომელიც ბიზანტიის იმპერიის ზემოთ მდებარეობდა და ანუ დავითის სამფლობელოს სამხრეთით. მაგრამ საკუთრივ რა ტერიტორიაზე იყო საუბარი, ამაზე გიორგი მთაწმინდელი არაფერს არ ამბობს. სამაგიეროდ გვაქვს ძალიან ისეთი ამონწურავი ცნობა სომეხი ქრონოგრაფის ასოღიკის, რომელიც მე-10 საუკუნის ავტორია და აღწერს, ასე ვთქვათ, მე-10 საუკუნის არა მარტო სომხეთის ამბებს, არამედ ზოგადად რეგიონში მიმდინარე მოვლენებზე ის ამახვილებს ყურადღებას, აი ის გვეუბნება საკუთრივ რა ტერიტორიებზე იყო საუბარი, მისი მონაცემებით და მისი ცნობის თანახმად, აი ეს არის, აი იასამის ფრად რაც ჩანს, აი სამწუხაროდ მე ვერ ვახერხებ ხოლმე, რომ ეს კარგად გაჩვენოთ
ანუ ისე ძნელია აი ამ საშუალებებით, ახლა მე აი ამას მიადევნეთ თვალი აი ამ ისრით, აი ეს არის იასამნისფერი ტერიტორია, აი ეს თვითონ დავითის სამფლობელო იმიერტაო არის დაახლოებით აი ეს დაახლოებით ამიერტაო ანუ ჩრდილოეთ ტაო გახლავთ დაახლოებით ეს და ზემონი ქვეყანანი არის 7 პუნქტი. აი ეს იასამნისფრად აღნიშნული ტერიტორია და 7 პუნქტი. საკუთრივ ჩორმაირი, ბასიანი, თეოდოსიუპოლი, აი ძალიან მნიშვნელოვანი ქალაქია აქ. მარდალი, ხარკი, აპაჰუნიკი მეხუთე, ხლატი, ანუ ხლიატი ისეთი მნიშვნელოვანი ციხესიმაგრე იყო და აი სევუკის ციხესიმაგრე. აი ამ 7 რეგიონზეა საუბარი, როდესაც ასე ვთქვათ ბიზანტიურმა მხარემ დავით ყუროპალატი დაითანხმა, რომ ამ კონფლიქტში ჩარეულიყო. აი აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ქალაქი, აი ამ ტერიტორიას ეკუთვნის მანასკერტიც, ანუ მანციკერტიც ეწოდება, მანასკერტი უფრო საერთაშორისო წყაროებში, მანციკერტი უფრო სომხურ წყაროებში, აი ესე იხსენიება. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ქალაქი, ისევე როგორც კარინი, რომელსაც თეოდოსიუპოლიც ეწოდება, აი ეს ორი რეგიონი მინდა რომ დაიმახსოვროთ. გვექნება კიდევ მომავალში ჩვენ მათზე საუბარი. ეს არის აი ძალიან მნიშვნელოვანი რეგიონები ბიზანტიისთვის, რომელიც ახლა საინტერესო რა არის იცით ხალხ, ხო? აი ეს ტერიტორია, ამ ტერიტორიის უმრავლესობა ბიზანტიას ამ დროს ფაქტობრივად, ანუ დე ფაქტო არ ეკუთვნის. ეს არის მისი ტერიტორია, ანუ დაახლოებით როგორც ჩვენთვის არის აფხაზეთი, რომელიც არის ჩვენი ტერიტორია, მაგრამ რეალურად, ფაქტობრივად, ახლა ამ წუთში ჩვენ აფხაზეთი ხომ არ გვაკვეთნის, ისევე იყო მაშინ აი ეს ტერიტორიაც არაბების მიერ იყო დაკავებული და რეალურად ეს ტერიტორია ბიზანტიას არ ეკუთვნოდა. ანუ ბიზანტიამ შეიძლება ითქვას დავით ყუროპალატს აღჩუქა ის, რაც მისი საკუთრებაა იურიდიულად, მაგრამ რეალურად მისი არ არის. ანუ იცით როგორი გარიგება გამოვიდა პრინციპში, რომ დავით ყუროპალატს მისცა ამ ტერიტორიების გათავისუფლების უფლება. და თუ ის ამ ტერიტორიებს გაათავისუფლებდა, მას უფლება ჰქონდა ეს ტერიტორიები ჰქონოდა თავისი მფლობელობის ქვეშ, ვიდრე ის ცოცხალი იყო. ანუ მემკვიდრეობით, ყოველ შემთხვევაში ხელშეკრულებიდან მემკვიდრეობით ის ამას ვერ დაიმტკიცებდა, მას არ ჰქონდა, ანუ ჯერ დავით ყუროპალატს ეს ტერიტორია უნდა გაეთავისუფლებინა, თუ მოახერხებდა, მერე რამდენი ხანით თვითონ ცოცხალი იყო ეს ტერიტორია შეეძლო ჰქონოდა თავის საკუთრების ქვეშ, მაგრამ მას არ ჰქონდა უფლება ეს გადაეცა მემკვიდრეობით და ეს ასე ვთქვათ ქართული სახელმწიფოთვის შემოეერთებინა. ან დაახლოებით ახლა ეს წარმოვიდგინოთ, იცით როგორ, ეხლა ჩვენ რო ვიღაცა სამხედრო ძალებს გავურიგდეთ აფხაზეთის დაბრუნებაზე და უთხრათ, რომ კი ბატონო, შენ თუ გაათავისუფლებ აფხაზეთს, ვთქვათ, რუსის ჯარისგან და თუ ამას შეძლებ, სანამ ცოცხალი იქნები, იყოს შენს მფლობელობაში და შენ რომ ცოცხალი აღარ იქნები, მერე ის გადმოვა ჩემს საკუთრებაში. ანუ პრინციპში იცით რა მოხდა, რაც აი წყაროების მიხედვით, გამოვიდა, რომ პრინციპში ქართულ მხარეს, ანუ რა დარჩა და რისთვის გააგზავნეს ეს 12,000 ვაჟკაცი იქ და რატომ წავიდნენ ამ ხელა რისკზე და რა მოხდა, კაცმა არ უთქვას. ყოველ შემთხვევაში ვარაუდია გამოთქმული, რომ დავით ყუროპალატს როგორც ჩანს იმედი ჰქონდა, რომ ამ ტერიტორიებს არათუ დროებითი საკუთრებით, არამედ სამუდამო საკუთრებით მიერთებდა, ალბათ ამის იმედი ჰქონდა, მაგრამ რატომ ჰქონდა ამის იმედი ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ბიზანტია ტერიტორიებს ესე მარტივად არავის არ ჩუქნის, მით უმეტეს ესეთ სტრატეგიულ პუნქტებს და მით უმეტეს ფაქტია და ჩანს, რომ ეს ამ ტერიტორიებზე საუბარი იყო დროებით საკუთრებაში უნდა ჰქონოდა, ანუ არცად არ ჩანს არც ერთი წყაროდან, რომ აქ აი ამ ტერიტორიების სამუდამო დამტკიცებაზე იყო საუბარი. ამიტომ აი პირადად ჩემთვის როგორც ისტორიკოსისთვის მე არ მინდა ახლა თქვენ
დავით კუროპალატის მიმართ ასე ვთქვათ უარყოფითად გამგაწყობ, ის ძალიან დიდი მასშტაბების მოღვაწეა უდავოდ, მაგრამ როგორც საქართველოს ისტორიაში ხდება ხოლმე, ახლა კონკრეტულ მაგალითებს აღარ გავიხსენებ, ადამიანები, რომლებსაც აქვთ მართლა გენიალური, როგორ ვთქვა, ნიჭი სამხედრო და არიან არაჩვეულებრივი მხედართმთავრები, როგორც პოლიტიკოსები, როგორც წესი, რაღაც ძალიან სერიოზულ შეცდომებს უშვებენ ხოლმე. ანუ იშვიათი გამონაკლისი ჰქონია, როცა ჩვენ ყოლია გენიოსის სამხედრო მოღვაწე, იმავდროულად ყოფილიყოს გენიოსი, ასე ვთქვათ, პოლიტიკოსი. როგორც წესი, გენიოსი სამხედრო მოღვაწეები ძალიან მოიკოჭრება ხოლმე მთელი რიგი პოლიტიკური საკითხების სწორად გადაწყვეტაში. ახლა ამაზე ვეღარ გავამახვილებ ყურადღებას. დავით კუროპალატი დათანხმდა. ამ შემთხვევაში დიპლომატიურ მოლაპარაკებებში მონაწილეობა მიიღო თორნიკემ, რომელიც იყო დავით კუროპალატის ყოფილი მხედართმთავარი, მისი ერთ-ერთი საყვარელი მხედართმთავარი, რომელმაც შემდეგ გადაწყვიტა ბერობა და იოანეს სახელით ბერად აღიკვეცა ათონის მთაზე, ჯერ ერთი მონასტერი არ არის დაარსებული. ათონის მთაზე ის მოღვაწეობს, ის არის ბერი, იოანესთან ერთად არის ამ დროს. მასთან შუამდგომლობენ, რომ მან, ასე ვთქვათ, ეს დიპლომატიური მოლაპარაკებები გამართოს, ის დათანხმდა ბიზანტიურ მხარეს, რომ დავითთან წაეღო აი ეს დოკუმენტები ხელმოსაწერად. დავითი დათანხმდა თავის მხრივ, როგორც აღნიშნეთ. ორი ბრძოლა გაიმართა, ასევე თორნიკეს დაევალა სწორედ აი 12,000-იანი რაზმის სარდლობა. ესეც ძალიან უნიკალური მოვლენაა, სხვათა შორის მე არ მახსენდება, თავს არ გამოვიდებ, ხო არ ვიცი, შეიძლება მომხდარა და უბრალოდ მე არ ვიცი, ან არ მიმიცემი ყურადღება, მე არ მახსენდება ბერად აღკვეცილი ადამიანი, რომელიც ყოფილი სამხედრო მოღვაწეა, ასე ვთქვათ, ისევ გამოსული იყოს მონასტრიდან, აი ასეთი მნიშვნელოვანი სამხედრო ოპერაციისთვის ეს არ დლოს, ანუ გაეხადოს ბერის სამოსი, ჩაართოს ისე მხედართმთავრის სამოსი, ეს არ დლოს ესეთი ძალიან სერიოზული სამხედრო ოპერაციისთვის, მე ისე მონასტერში დაბრუნებულობაზე ძალიან უნიკალური ფაქტია, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ანალოგი ამისი არ ვიცი. შეიძლება რომ რომელიღაც ქვეყნის ისტორიაში მომხდარა და უბრალოდ მე არ ვიცი. თქვენ თუ მოკრავთ სადმე ყურს, აუცილებლად გითხარით. თორნიკემ მშვენივრად უსარგლა ბარდას კლიაროსის წინააღმდეგ ორი ბრძოლა გაიმართა, აი ძალიან მნიშვნელოვანია. ერთი 978 წელს და მეორე ერთი წლის რამდენიმე თვის შემდეგ, უпростоრად 979 წელს, 979 წლის მარტში მან გადამწყვეტი დარტყმა მიაყენა ბარდას კლიაროს, ის დაამარცხა, გააქცია, ასე ვთქვათ, იმპერიის საზღვრებიდან, ბარდა თავს უშველა, ის არ დაუჭერიეთ, ვერ შეძლეს მისი შეპყრობა და ბაღდადს შეაფარა თავი. აი ესეთი გახლავთ აი ამ ძალიან სერიოზული საქართველოს ისტორიაში დიპლომატიური აქტის, ასე ვთქვათ, მოკლე ისტორია. დავით კუროპალატს შემდეგ, როგორც ჩანს კი არა ქრონოლოგიურად ეს ასია, დიდ კუროპალატად სწორედ აი ამ გამარჯვების შემდეგ იხსენიება ის ერთ-ერთ წარწერაში და აი ეს არის მნიშვნელოვანი. მას ზუსტად როდის მიენიჭა კუროპალატობის ტიტული, ეს ცოტა საკამათოა, ახლა მეცნიერთა უმრავლესობა იზიარებს იმ აზრს და ეს ლოგიკურიცაა და შეიძლება თქვენსაც ეს აზრი გაგიჩნდეთ, რომ მან კუროპალატობა მიიღო ამ თავისი დამსახურების შემდეგ. ანუ აი ამ გამარჯვების შემდეგ მასთან უკვე ბიზანტიის საიმპერატორო კარი და ზოგადად მაკედონელთა დინასტია ნამდვილად ვალში იყო და აი ამის შემდეგ მიენიჭეს, მაგრამ გიორგი მთაწმინდელი ამ დაპირისპირებამდე, როცა იხსენიებს დავით კუროპალატს, ყოველთვის იხსენიებს კუროპალატის სტატუსით და მე სერიოზული ეჭვი მაქვს, რომ დავითი რომ მანამდე კუროპალატი არ ყოფილიყო, გიორგი მე მგონი ესეთ სერიოზულ შეცდომას არ დაუშვებდა. ყოველ შემთხვევაში მინდა იცოდეთ, რომ ორნაირი მოსაზრება არსებობს. ერთნი ამტკიცებენ, რომ დავით კუროპალატის ხარისხი, წოდება, ტიტული მიიღო აი ამ დახმარების შემდეგ, რომელიც მან გაუწია ბიზანტიის იმპერიას, ან საკუთრივ მაკედონელთა დინასტიას, ან 979 წლის მომდევნო პერიოდში, ხოლო მეცნიერთა მეორე ჯგუფი, ასე ვთქვათ, იმ აზრს უჭერს მხარს, რომ ის ამ ამბებამდე, ანუ 978 წლამდე უკვე კუროპალატის ტიტულის მფლობელი იყო. დავითი ამ ყველაფრის შემდეგ განაგრძობს ისევ აქტიურ სამხედრო მოღვაწეობას. ეხლა საკუთრივ
ამბების პერიოდში, ანუ ამ ამბების პარალელურად საქართველოში რა პროცესები ვითარდება, ამაზე ჩვენ შემდეგ ლექციაზე ვისაუბრებთ, საკმაოდ ამომწურავად და პრინციპში შემდეგი ლექცია არის ჩვენი სალექციო კურსის კულმინაცია, იმიტომ რომ საკუთრივ საქართველოს გაერთიანებაზე გვექნება საუბარი. მინდა ასევე გითხრათ, რომ 990 წელს დავითმა არნახული სამხედრო გამარჯვება მოიპოვა და აი ეს მანასკერტი, ანუ მანციკერტი წეგან რომ გაჩვენეთ, აი ეს გაათავისუფლა, ანუ პრინციპში აი ამ ამბების შემდეგ ის აქტიურად ახორციელებს სამხედრო ოპერაციებს აი ამ ტერიტორიაზე. ანუ ათავისუფლებს იმ ტერიტორიას, რომელიც აი ფორმით რა ფორმაც წეგან აღნიშნე, მიენიჭა ქართულ მხარეს. როგორც ჩანს, ალბათ მას აქვს იმედი, რომ აი ამ ტერიტორიებს ის თავის სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, შემოუმტკიცებს. ყოველ შემთხვევაში ეს ტერიტორია სულ ცოტა ხანში, ანუ რამდენიმე ათწლეულის შემდეგ, სერიოზული დაპირისპირების საგანი გახდება, რასაც, ასე ვთქვათ, დატვრილებით მიმოვიხილავთ, როდესაც საუბარი გვექნება უკვე გაერთიანებული საქართველოს მეორე მეფეზე, გიორგი პირველზე. ერთგვარი შეჯამების სახით მინდა აღნიშნო, კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვა, ასე ვთქვათ, იმ ფაქტს, რომ თვითონ დავითი ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა ამ პერიოდის საქართველოს ისტორიაში. მართლა მე არ მინდა თქვენზე ზეგავლენა მოვახდინო და ჩემი აზრი მოგახვიოთ თავს. ყოველ შემთხვევაში გარდა სკლიაროსთან დაკავშირებით დაფიქსირებული მისი პოზიცია, როგორც დავწუნდებით უკვე შემდეგ ლექციებზე და ის ხელშეკრულება და მოლაპარაკებაში ჩადებული პუნქტები შეიძლება მაინც და მაინც, ასე ვთქვათ, პოლიტიკურად წარმატებული ვერ აღმოჩნდა, მაგრამ უდაოდ ის არის პიროვნება და ის არის ადამიანი, რომელიც რეგიონში არაბთა ბატონობას ძალიან სერიოზულად და ძალიან მნიშვნელოვნად, ასე ვთქვათ, ასუსტებს. ეს აუცილებლად უნდა დავიმახსოვროთ და რა თქმა უნდა, როგორც დასაწყისში აღნიშნე და ამაზე შემდეგში გვექნება საუბარი, ის არის ადამიანი, რომელიც ძალიან აქტიურ როლს თამაშობს ქვეყნის გაერთიანების, ანუ საქართველოს ერთ სახელმწიფოდ ჩამოყალიბების საქმეში. მინდა ამით დაგემშვიდობოთ. ეხლა დღეს ისეთ საკითხზე გვქონდა საუბარი, რაც ისეთი პოპულარული თემაც არის, ასე ვთქვათ, აკაკი წერეთლის თხზულებიდან გამომდინარე, თუგნება. მე იმედი მაქვს, რომ თქვენ დღევანდელი ლექციიდან გამომდინარე თქვენი მოსაზრება ჩამოგიყალიბდებათ და აი ამ მოსაზრებას ძალიან დიდი სიამოვნებით მოვისმენ სემინარზე, როდესაც ერთმანეთს შევხვდებით ამ ლექციის შემდეგ. მანამდე საუკეთესო სურვილებით მინდა დაგემშვიდობოთ.